ვახტანგ მაჭავარიანის იურიდიული ოფისი. სული და ხორცი სპორტსმენია. თანაც იმ სპორტის სახეობის წარმომადგენელი, რომელსაც რაგბი ჰქვია. რაგბიში თუ არ ახარ მიწოლი, გამორიცხულია რამ წარმატებაზე ვიკი. რა ამპლუაში არ უნდა თამაშო. მიწოლობა ბჭყალებში იმას ნიშნავს, რომ თუ ხარ ადვოკატი და თუ ხარ იურისტი, სწორედ აი გეხმარება ეს მიწოლობა, რომ შენი სიმართლე ბოლომდე გაიტანონ და ბოლომდე გაიყვანონ. და სწორედ მაშინ, როდესაც ჩემთან მოდიან ამ საკითხთან დაკავშირებით, პირველი, ვინც არის ვისაც ურეკა, ეს არის ვახტანგ მაჭავარიანი. მე ვლაპარაკობ იურიდიულ საკითხებზე, რომელიც ეხება სამართლებრივ დარგში, რა თქმა უნდა, სამოქალაქო და ასევე სისხლის სამართლის დარგში მის პროფესიას და მაშინვე ურეკა ვახტანგს. მე აღარც მახსოვს რამდენი წლის წინ, იმიტომ რომ მას მიხშირად რომ მე ვარ არომიბიურ საფრიბოთა ეროვნული კომიტეტის პრეზიდენტი და ჩემი და კახა ბასილიას, რომელიც პირველი ვიცე-პრეზიდენტია, ინიციატივით ის არის აღმასრულებელი დირექტორი არაოლიმპიურ საფრიბოთა ეროვნული კომიტეტის. სხვათა შორის ვახტანგ მაჭავარიანს და მის ბიუროს მარ გაემართლებინა, ალბათ ჩემი და კახა ბასილიას წინადადება, რომ ის დაგვენიშნა ჩვენ აღმასრულებელ დირექტორად, ალბათ ეს წინადადება უკვე აღარ იქნებოდა დასმული. იმიტომ რომ ჩვენ ვურთხილებით ჩვენი არაოლიმპიურ საფრიბოთა ეროვნული კომიტეტის იმიჯს, რომელიც აერთიანებს ასზე მეტ სპორტის სახეობას. სწორედ აი ეს არის იმის დამამტკიცებელი, რამდენად ბენდობით მის უნივერსალობას, მის ნიჭიერებას, მის ცოდნას. იმიტომ რომ ჩვენს კომიტეტს ჭირდება როგორც იურისტი, იგივე ადვოკატი, როგორც სპორტსმენი, როგორც არასპორტსმენი, მაგრამ სხვა დარგში განვითარებული პიროვნება, ისე რომ ის აღმასრულებელი დირექტორია ყველაფერს წარმოიქმნება. ესე იგი საყოველთაო მცოდნე ვახტანგ მაჭავარიანი. ტელეფონი 2-85-10, ვებგვერდი vmlowofficeg.